მოგესალმებით მეგობრებო. ეხლა ვიმყოფებით სიონის წყალსაცავზე. დღეს არის 10 ნოემბერი. ჩამოვედით მეგობრებთან ერთად. ცოტა არ იყოს და გრილა, თუმცა ვფიქრობ, რომ შამაი აქტიური უნდა იყოს. აუცილებლად მოვსინჯავთ დღეს, ნახავთ რამდენად აქტიურია. დღეს მე ვაპირებ თევზაობას ფიდერით. რა თქმა უნდა, ვარდნაზე უკვე ავაწყი აღჭურვილობა. აი მეგობრები უკვე გაშლილები არიან, მოამზადეთ თვითონაც აღჭურვილობა და დაიწყეს უკვე თევზაობა. მე ახლა გადავალ დასაკვების მომზადებაზე ტრადიციულად, რა თქმა უნდა, გაჩვენებთ რა მაქვს მომზადებული დღეისთვის და მოდით დავიწყოთ, გადავიდეთ უკვე. დავიწყოთ დასაკვების მომზადება. ინგრედიენტებს რაც შეეხება, მომზადებული მაქვს საფანელი, ჯისტრიმის დასაკვები მარწყვის არომატით, რომელიც ძალიან მაგარ სუნელს გამოსცემს. ოი, ძალიან მაგარია. და მოხარშული ფეტო. ფეტი მოხარშე, შემდეგ ცივწყალში გავაციე და აი ესეთი მდგომარეობა აქვს ჩვენს ფეტოს. მოდით დავიწყოთ პირველ რიგში ფეტვი. Ну, бევრს არ მოვზილავ. ჯერ შევხედავ, რამდენად აქტიურია თევზი და იქიდან გამომდინარე, თუ დაგვაკლდა დასაკვები, დავამატებ აუცილებლად. Ну, საკვარისია, ვფიქრობ. იყოს. აი ეს. აი, ცოტას დავამატოთ. შემდეგი ჯისტრიმის დასაკვები. ჯისტრიმის დასაკვები და ასევე საფანელი. ეს იქნება ძალიან მარტივი დასაკვები. არანაირი რაღაც დამატებით ზედმეტი ინგრედიენტები, რომელიც აქტიურ თევზზე გამოიყენება. ესეთი არომატით გავაკეთებთ ჩვენ დღეს დასაკვებს. რადგანაც 15 გრამიან საკვებურაზე ვითევზავთ, გაჩვენებთ ახლა. როგორი ვერსია? ჩაგდებული მქონდა და მოვიღებ. Ну, ამ ადგილას ხრმა წყალია, საკმაოდ. აი ესეთი საკვებურა მაქვს 15 გრამიანი და სადავე მაქვს დაახლოებით მეტრა ნახევარი. აი ესეთი სიგრძის. Ну, შესაბამისად, რადგანაც პატარა საკვებურს ვიყენებ, დიდი რაოდენობით დასაკვები არ დაგჭირდება, ამიტომ ну, ეს რაოდენობა რაც გავაკეთებ, ფიქრობ, შეიძლება საკმარისი იქნება. დავიწყოთ დაკვება. დაახლოებით 10-15 გადაგდებას გავაკეთებ და დავკვებავ ერთ წერტილს. კლიცაში ჩამაგრებული მაქვს უკვე ძუა და დავკვებავ, მოკლედ ჩავიდეს ფსკერზე და ფსკერს დავკვებავ, იმიტომ რომ ჩემი გამოთვლებით ფსკერთან ახლოს იდგება ამ ეტაპზე თევზი და ფსკერს დაუკვებავ საკმაოდ დიდი რაოდენობით, რომ შემოვიდეს თევზი. აი უკვე იყო ჩარტყმა. პირველი ჩარტყმაც იყო. Ну, საერთოდ დაკვებას რა თქმა უნდა ვაკეთებთ სადავის გარეშე. სადავის გარეშე, თუმცა მე ამჯერად სადავე გავუკეთე და თან წამოვაცვი თეთრი ჭია ერთი ცალი. სატყუარებს რა შეეხება, გამოვიყენებ დღეს თეთრჭიას, რა თქმა უნდა, ასევე ნაკლისჭიას წითელს. ეს იქნება ჩვენი ძირითადი სატყუარა ორი, რომელზეც ვითევზავთ. დავიჭირე შემდეგი შემოია. ო რა. ესეთი ზომის, ну, საკმაოდ ნორმალური ზომაა. უკვე მეოთხე შემოია. ცოტა ნიავი უბერავს და კარგი ეს ვფიქრობ. აა, ჩაგდებისთანავე ზედაპირზე დაარტყა. და დაჟდა შემდეგი შამაია. საკმაოდ აქტიურია, ну, ცოტა პატარა შამაია. ну, საკმაოდ აქტიურია შამაია და ნამდვილად არ მეგონა თუ ამ პერიოდში შეიძლება და შამაის დაჭერა.
თავისუფალი დრო ქონდა და გამოვედით სათევზაოდ. არის დარტყმა. არის დარტყმა და დავსვით ჩვენი შამაია. ოო, ბოლოში. ბოლოში იბძვის, საკმაოდ ნორმალური ზომაა. კარგი, გაჩერეთ, გაჩერეთ. გავაგრძელოთ. Ну, асаки გეგმა შევიმუშავე მოკლედ. დაახლოებით 5 გადაგდება ცარიელი საკვებურით და შემდეგ 2 გადაგდება დატენილი საკვებურით, რომ ნუ დრო და დრო მივაწოდოთ დასაკვები. შემდეგი შამაი დავიჭირეთ, როგორც ხედავთ ძალიან აქტიურია. ესე. გავაგრძელოთ. Ну, არ მინდა აი კადრის ესე რა თქვა ამოჭრა. ერთ კადრში რამდენსაც დავიჭერთ. ნახოთ. ორი თევზი დავიჭერთ უკვე. ნახოთ რა მოხდება ახლა. აი, იყო დარტყმა და ცოტა პასიურა და არტყა. და არა, ავაცილეთ. ავაცილეთ. ანუ 3-დან 3 გადაგდებიდან 2 დავიჭრეთ და კიდე 2 გადაგდება, ნახოთ რა იქნება. იყო დარტყმა. ო. ნახოთ, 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 ჩვენი შამაია მოდის. მოდის, მოდის, მოდის და ესე იგი 4-დან 3 დავიჭირეთ და ნახოთ რა მოხდება მეხუთე გადაგდებაზე. საინტერესოა ძალიან. ჭიასაც არ შევცვლი. არ შევცვლი ჭიასაც და ნახოთ რა იქნება. მეხუთე გადაგდებაზე ერთ კადრში. დარტყა, დარტყა, დარტყა. ავაცილეთ. ანუ დასკვნა, 5 გადაგდებიდან 3 თევზი დავიჭირეთ. ვფიქრობ, რომ საკმაოდ მისაღები და ნორმალურია ამ ეტაპისთვის სათევზაოდ. ასე რომ გირჩევთ, კიდევ სანამ კარგი ამინდებია შეგძლიათ გამოვხვიდეთ და ისე ამონოთ თევზაობით გაერთოთ. ძალიან ახალისოა ფიდერზე თევზაობა ვარდაზე, რადგანაც აქტიურად თევზაობ. გადააგდე ამოიღე, გადააგდე ამოიღე. ან არ ელოდები რა, ვარდნაზებს კერძე დაეცემა თუ არა, იღებ თუ არ დაარტყა, აი დაარტყა. დაარტყა და დაჯდა კიდევაც. მოდი შამაია, მოდი, მოდი. აა, სალტოებს აკეთებს რა. ესე. ну, საკმაოდ კარგი ზომები მოდის რა. ვერაფერს ვერ ვიტყვით. ну мере босс нахავთ ერთად რა რაოდენობას დავიჭერ. აღარ ურტყავს. სამწუხარო. დაჟდა ვარდნაზე ჩაგდებისთანავე დაარტყა და ზედაპირზე აიღო ფაქტიურად რა.
რატოა ფიდერი უნივერსალური ცი? მაკასთან კაცი თევზაობ შენს მაუ ზედაპირზე და ფიდერზე ვარდნის დროს ნებისმიერ ფენაში იღებს. ნებისმიერ ფენაში გადის და მაგიტო სადღაც დგას თევზი და სადღაც დგას იქ ვიჭერ. აი ნახე ნახე, ნიკა ნახე როგორ შამაია, ნახე ნიკა ნახე. და აი კიდე რა. შემდეგი შამაია. და ერთი გადაგდებას გავაკეთოთ და შემდეგ გაჩვენეთ მდგომრებო თუ რა დავიჭირეთ, იმიტომ რომ წასვლას ვაპირებთ. ცოტა ხანი ჩამოვედით, გავერთეთ. დავიჭირეთ შამაია და ვფიქრობ საკმაოდ კარგი დღე გამოვიდა. იყო კიდე ერთი ჩარტყმა კარგი და შემდეგი შამაია დავიჭირეთ. ო, ესეთი კარგი ზომის. კარგი, კარგი. აჰა. დავიდა. წასასვლელი იყო და წავიდა. არა უშავს, გავაგზავნოთ. კიდევ ერთი შამაია, ზედიზედ მესამე გადაგდება, სამი თევზი. ნუ ნახოთ, რა რაოდენობის დავიჭირეთ. ოპა, ეს წამი ქვას ამოვიღებ, დადე. ეს არის ჩვენი დღევანდელი შედეგი. მეგობრებო, ეს არის ჩემი დღევანდელი შედეგი. რა ვფიქრობ, საკმაოდ ბრმოვად გამოვიდა. ნუ ამას სახში რო ჩავალ, აუცილებლად დავწუნი და ნახავ რამდენია. ახტუნა ყოფე. ძალიან კარგი ზომებია ამ დროისთვის და ძალიან კარგი შედეგია, ვფიქრობ რა. Так, ай.